თბილისის მთავრობის ხდომის დაწყებამდე ამ წუთებში კახაკალაძე განცხადებას აკეთებს და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Eu am fi dobit să mă gobrebăm, mă găsam în vid cu alas, dar am venit în tema șeveho, așa am de gucă că da, uite, trebuie să strig de gatolic, ne voi să acât trebuie să am hiloze, a dat scotele pe smere baze, pirueli. Minda Davidsko, avariului corpus evis, ce anat slăbis programit, romelic, martlac, alian, nici nu lovania, ciuen, casul cu iras, conda, și s-a dublat pe Sangoris Raion și Musuli Havit, da, Adgilze, Gagwetsno, Pirueli s-a pilotat proiectul Romelic Horcel Deba, im dinare obs, Arsebuli, Șenoba Nagebobi, s-a demontajul Samușaoebi, Romelic Avariuli Gahtat, Ojahebi, Tshadia, Uzrumel Copilniarian Kirit, Kahwaniliarian Troebit, da, im dinare obs, s-a demontajul Samușaoebi, da, Rogorski mohteba demontajul, da, იწყება უკვე ახალი საცხოვრებელი კორპუსის აშენება და ამ ოჯახებს ორი წლის განმავლობაში ჩაბარდებათ სრულიად ახალი მოწესრიგებული და რასთავარია გარემონტებული საცხოვრებელი ფართები. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროგრამა, იმიტომ რომ სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს დედაქალაქში გვაქვს ბევრი avariuli შენობა ნაგებობა, რომელსაც ხადია სხვადასხვა ავარიულობის კატეგორიები აქვს მინიჭებული, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ წარუდგინეთ საზოგადოებას კონკრეტული პროგრამა, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია მომდენო წლების განმავლობაშიც მოხდეს ამ შენობების ჩანაცვლება, იმიტომ რომ ერთი და ორი წელი ამ პრობლემის მოგვარებას ხადია არ ეყოფა. Შეიძლება ხვალზე მომდენო წლების განმავლობაში ჩვენ არ ვიყოთ დედაქალაქის მთავრობაში, მაგრამ ვინც იქნება, მათაც ექნებათ საშუალება იხემძღვანელონ აღნიშნული პროგრამით და განახორციელონ ავარიული კორპუსების ჩანაცვლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 10,000-მდე ასეთი შენობა ნაგებობაა დედაქალაქის სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა უბნებში და მისი პროექტის სახით განხორციელება არის მნიშვნელოვანი. დღეს მინდა საზოგადოებას მივაწოდო სიახლე, რომ გვაქვს კიდევ მეორე პროექტი, რომლის განხორციელებასაც ვიწყებს. ეს არის კალოუბნის 18-ში მდებარე კორპუსი, რომელიც არის ავარიულ მდგომარეობაში. Ნუ არ ვიცი, უმძიმესი მდგომარეობა არის. Მე შემიძლია გაჩვენოთ ფოტომასალა, რომელიც ასახავს იქ არსებულ ვითარებას. Არის უმძიმესი მდგომარეობა, შენობა ცხადია არის ავარიული. Დაახლოებით 30 ოჯახი ცხოვრობს ამ კორპუსში და მათი მოთხოვნით საფუძველზე დაიწყო გადაწყვეტილებების მიღება, შეთანხმება და შემიძლია გითხრათ უკვე დღეის მდგომარეობით, რომ შეთანხმება მიღწეულია მოსახლეობასთან, გაფორმებულია ხელშეკრულება საპროექტო კომპანიასთან, რომელიც წლის ბოლომდე დაასრულებს დეტალურ პროექტირებას. Უბრალოდ ზოგადად მინდა გაჩვენოთ კონცეფცია, თუ როგორი იქნება არსებული შენობა ნაგებობა, რომელიც პროექტის სახით განხორციელდება და იქ მცხოვრები 30 ოჯახი, ნაცვლად იმისა, რომ ისინი ცხოვრობდნენ ძალიან ცუდ პირობებში, გაუბედურებულ შენობა ნაგებობაში, ისინი იცხოვრებენ ახალ აშენებულ корпуში, რომელიც რა თქმა უნდა გარემონტებული და სრულად მოწესრიგებული ჩაბარდება მათ. Როგორც გითხარით, კალოუბნის 18 корпуში ცხოვრებ 30 ოჯახს, როგორც ვარკეთილის შემთხვევაში ბინები სრულად გარემონტებული ჩაბარდება. Პროექტი ჯამში 2 წლის განმავლობაში დასრულდება. Პარალელურად ასევე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ დაახლოებით 21 პროექტი განიხილება დღეს დედაქალაქის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სამსახურების მიერ. Არის მოთხოვნები, ჩვენ გვაქვს სრული მზადყოფნა, რომ აღნიშნული სამუშაოები იქნეს ჩატარებული სხვადასხვა უბნებშიც, სხვადასხვა კონკრეტულ შემთხვევებშიც
dar acei leba meti ojachi iknes takmakopile buli met ojachs miete şesarle bluba normalur pirobepşi kaagzelon tschoreba. Tschadi a piroli etapim orisles gamulbaş sanam samushave bi çatar debam moguitsev samu ojachi bis kirit gaqvana magram ყველა ფერს უზრუნველ ხობთ ჩვენ, მათ არანაირი დანახარჯი არ ექნებათ და როდესაც დავამთავრებთ სამუშაოებს, როგორც გითხარით, ჩაბარდებათ ყველანაირად მოწესრიგებული, გარემონტებული ახალი საცხოვრებელი ფართების ახალ საცხოვრებელ კორპუსში. Ძალიან მაგარი პროგრამა არის, მეგობრებო, იაქტიურეთ, გამგებლებსაც მინდა მოგიწოდოთ, რომ მაქსიმალური მხარდაჭერა და თანადგომა გამოუცხადოთ იმ ოჯახებს, ვინც ანალოგიურ problemele pe care le avem, დამოკიდებულება ერთმანეთში, რაც, რა თქმა უნდა, იწვევს პროექტის შეჩერებას, შეფერხებას, ეს ძალიან ცუდია. Ამიტომ უფრო მეტი აქტიურობისკენ მინდა მოგიწოდოთ ყველას და ჩვენი მხრიდან იცოდეთ, რომ იქნება სრული მზაობა და მზადყოფნა იმისთვის, რომ აღნიშნული პროექტი წარმატებით განხორციელდეს მომდევნო თვეების და მომდევნო წლების განმავლობაში. Მინდა ასევე შევეხო ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას, ეს არის კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებული ოჯახები. Ესეც ჩემი საარჩევნო დაპირება იყო 2017 წელს და დავიწყეთ ამ პროგრამის განხორციელება. Დღეის მდგომარეობით ძალიან ბევრი ოჯახი გავაბედნიერეთ. Დაახლოებით 3000-მდე ოჯახზე არის საუბარი, ვისაც აღნიშნული პრობლემა ეხება. Da, უკვე გადადგმული არის კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ მოხდეს ამ ოჯახების დაკმაყოფილება. Ეს არის პრობლემა, რომელიც წლების განმავლობაში ვერც ერთმა ქალაქის მთავრობამ ვერ მოაგვარა და ჩვენ 2017 წელს დავპირდით ამ ადამიანებს, რომ აღნიშნული პრობლემა იქნებოდა მოგვარებული და როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რა თქმა უნდა, დავიწყეთ პროექტის განხორციელება, კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა და ჩვენ ვიქნებით ის მთავრობა, ვინც ამ პრობლემას ერთხელ და სამუდამოდ წერტილს დაუსმევს და მოაგვარებს. Ყველა ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული, ხელოვნებაში მაქვს კოოპერატიული ბინაჩვენებლობით დაზარალებული ოჯახები და მათ, რა თქმა უნდა, გადაეცემათ საკუთარი საცხოვრებელი ფართები. Მე მინდა ახლა მოგაწოდოთ ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ვაცხადებთ კიდევ ინტერესთა გამოხატვას კონკრეტული კონკურენტული შერჩევის საფუძველზე ასეულობის ოჯახის პრობლემის გადასაჭრელად. Ესე იგი, 2 მისამართი, ეს არის აბაშვილის ქუჩა ნომერი 3 და დიდი ღომი მუხათგვერდის ქუჩის მიმდებარედ გამოცხადებულია ინტერესთა გამოხატვა, რომლის ფარგლებში დამატებით დაახლოებით 180 ოჯახი იქნება დაკმაყოფილებული. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სამშენებლო და დეველოპერული კომპანიები, როგორც სხვა პროექტების შემთხვევაში მოხდა, ამჯერადაც გამოხატავენ ინტერესს და მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში კიდევ ბევრი ოჯახი დაკმაყოფილდება ბინებით, რასაც ისინი ათეული წლებია სახელმწიფოსგან ელოდებოდნენ. Როგორც გითხარით, ჯამში თბილისის მერია 5 წლის განმავლობაში 2000-მდე ოჯახის პრობლემის მოგვარებას შეძლებს, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ გვაქვს სრული მზაობა იმისთვის, რომ გვერდში დაგიდგეთ, დაგეხმაროთ და არც ერთი ოჯახი არ დავტოვოთ პრობლემის პირისპირ. Არც ერთი ოჯახი არ დავტოვოთ, რომ მათ არ დავეხმაროთ, გვერდში არ დაუდგეთ და პრობლემები არ მოუგვაროთ. Ჩვენ რამოდენიმე ხნის წინ მქონდა შესაძლებლობა გადაგვეცა ოჯახებისთვის უკვე აშენებულ კორპუსებში საცხოვრებელი ფართები და რა თქმა უნდა მეც უერთდები ამ სიხარულს, ამ ბედნიერებას. Კიდევ ერთხელ მინდა ყველას მიულოცო, ვინც უკვე შეძლო ბინებით დაკმაყოფილება, სამუშაოები აღნიშნულ ლოკაციებზე, სხვადასხვა ლოკაციებზე, სხვადასხვა ეტაპზეა, ზოგან მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, არის კონკრეტული кейსები, სადაც სამშენებლო ნებართვის მიღების პროცედურები მიმდინარეობს და რა თქმა უნდა ყველგან მოხდება პროექტების განხორციელება იმისთვის, რომ ყველა ოჯახი იყოს დაკმაყოფილებული. Მინდა შევეხო ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს,
Când își trăim de data călăcșie, ori mișnulovani gamziri sariabilitatiu samșoabim în dinare obs. Să zic că doi băs minda, iva tot do. Informația, că te vând de doplis gamzirtan dacă avșii rebuit, când își trăim cuen. Nat cu amiu condarom noiembrie stoiși samșoabim clienata sclubului ikne boda. Da, am droi stuiș proiectit gatvali sclubului bolo etapi samșoabim în dinare obs romelits. Cuiris bolomde ikneba. Dasrulebuli da orșabatidan gzis savali nazili automobilebisatvis da sazogadoebrivi transportistvis klianat gaixsneba. Proiectis parglebshi avlakis mersus medit pirdapir etershi.